ვაგრძელებთ გადაცემას და უბრალოდ ეთერში როგორც გითხარით, ხო, თომა ჩაგელიშვილთან ერთად. სტუმრად მოვედი. სტუმრის რანგში ხარ. თომა, მე მომენადგა. რამდენი ხანია ერთად არ ყოფილოთ? რამდენი ხანია ერთად არ ყოფილან ხუჩავაც ეთერში. მო მე კი დავანონსე, მაგრამ მოდი გითხარი, რაზე ისაუბრებ დღეს. იცი რა, ხო, საუბრობთ, რა ვიცი ახლა, ხა შეიძლება გაგეცნოთ კიდე სადარჩას, მაგრამ არ ითვარა საქართველოს ევროპა, ხო? და რამდენად არის ჩვენთან ახლოს ეს ევროპული ღირებულები, მეტი გახილვა აღარ არის უკვე ჩვენს გარშემო და ეს კარგია. სწორედ ეგ არის ევროპა, როცა შეგვიძლია ადამიანებმა ვიუსჯელოთ, როცა შეგვიძლია ადამიანებმა ვიკამათოთ, როცა შეიძლება ადამიანები ვიყოთ სხვადასხვა ფერის ადამიანები, მრავალფეროვნება არის ევროპა, ზოგადად და ეს არის ჩემი აზრით თავი ღირებულება, რაც აქვს იმ კონტინენტს, იმ ნახევარსფეროს დედამიწის, სადაც ხო, სადაც შეიძლება სხვადასხვა აზროვნების ადამიანებმა იცხოვრონ ერთად, თავი არის ევროპა და ჩვენ რატო ვართ ეხლა რატო ვართ ევროპა? რა მთელი ჩვენი მენტალობით, მთელი ჩვენი გაგებით, მთელი ჩვენი არსით, მთელი ჩვენი შინაარსით ვართ ევროპელები. ჩვენი გაცნობა პირველი ევროპელსთან, როდესაც გაცნობიერებული გაცნობა ხდება 3000 წლის წინ, მართლაც როდესაც არგონავტები ჩამოდიან საქართველოს, ეგ ხო ნამდვილი ამბავი არის, როდესაც ბერძნები მოგზაურობენ საქართველოში, ჩამოდიან და მიაქვთ ამბავი, რომ აი არსებობს რაღაც შავი ზღვას იქით რაღაც სახელმწიფო, რომელიც არის კოლხეთი და არის ესეთი რაღაცა მითიური სახელმწიფო. მას შემდეგ ისინი ცდილობენ, რომ გაგვიცნოთ ჩვენ, წარმოიდგინეთ რა როგორი საინტერესოა მათთვის, რომლისგანაც შეიძლება რაღაც ისწავლონ და ახალი აღმოაჩინონ თან. არათუ ისწავლონ ახლა რო ჩახვიდეთ ბათუმში და დაათვალეთ ბათუმის არქეოლოგიური მუზეუმი 2500 წლისწინადელი არტეფაქტები რო აიღოთ, ეგ არის ევროპული არტეფაქტები პირდაპირ. ვანის მუზეუმში რო მიხვიდეთ და ვანის ნაქალაქარი რო ნახოთ, ხედავთ როგორ არის გადაჯაჭვული ბერძნულ-ქართული კულტურა, აბსოლუტურად იდენტური არის, განსხვავებულია, მაგრამ ძალიან მსგავსია ერთმანეთის. ჩამოდიან ბერძნები 2500 წლის წინ და ახალშენებს აარსებენ ამ შავი ზღვის პირეთში და ხდება ქართველებს და ბერძნები არნახული ურთიერთობა. ანუ ცოდნის გაცვლა ხდება, რაც თავი არის. ამიტომ ვიძახო, ჩვენ ევროპელები დღეს კი არ გავხდით, ჩვენ ევროპელები ვართ ძალიან დიდი ხნის წინ. ეხლა ზეზოადამზიაზე აღარ ვილაპარაკე, იმიტომ რომ ის არის ახლა ჰომო, პირველი ჰომო აფრიკიდან, რომელიც გამოდის და ახლობელ აღმოსავლეთს გამოივლის, მე მიდის იმაში, რა ქვია, ხო, ევროპაშიც და სხვა რეგიონებში, მაგრამ აქ თავი გაცნობიერებულ გაცნობაზე არის ლაპარაკი, როცა შენ გაქვს კულტურული ურთიერთობა, პირველ წერილობითი წყაროებს შენ გიცნობენ ევროპელები, გაცნობენ, რა ბერძნებს ლაპარაკობ ისე. როცა ამბობენ რა არის კოლხეთი და მთელი ცივილიზაცია იქნება. კოლხური სახელმწიფო რო იქნება, ეს იქნება ევროპული სახელმწიფო იქნება. ევროპული ცივილიზაცია იქნება. ماشي, ქართულ ბერძნული ცივილიზაცია არის, თამამად შეიძლება რომ ითქვას. და არის რანგას ვიძახი რა. აი როგორ გამოკვეთავდი კონკრეტულად, აი რამოდენიმე ამბავი რო დაასახელო, რითიც არის აი პარალელი და მსგავსება ევროპულ ინდროინდელ ცივილიზაციას? არ ჩე მაგას ჩევი დასახელება არ უნდა, ნახეთ ფაქტები. ნახეთ ფაქტები, ნახეთ მუზეუმები. მუზეუმი რა, მუზეუმი წარსულის ნაშთი კი არის, მუზეუმი თანამედროვეობაზე რო გელაპარაკება, როგორი იყავი, როგორი ხარ და როგორი უნდა იყო მომავალში. რა არის შენი გავლილი ცხოვრება, ხო? ისტორია ხო ეგ არის, ყოველთვის რომ უნდა რაღაცა ვისწავლოთ იმისაგან, რომ საკუთარი თავი შეაფასო. ისტორია არის საკუთარი თავის შეფასება და არა რაღაცა ლამაზი ზღაპარი, როგორც გონია ხოლმე. საკუთარი თავის შეფასება, საკუთარ და შემდეგი გაკვეთილი არის ის, როგორი უნდა იყო მომავალში. წარმოიდგინეთ, ყველაზე დიდი ქართველი მეაზრო და მეხუთე საუკუნის, როგორც არის პეტრე იბერი, რომლის მოსწავლეც არის მითრიდატე ლაზი მეგრელი და იზრდებიან აღმოსავლეთ რომის იმპერიაში, ყველაზე დიდი მოაზროვნე ხდება, რა ქვია, მე ახლო აღმოსავლეთში რომ მიდის და რა არის ახლა, რატო ვიძახე ჩვენი კულტურა რატო არის დაკავშირებული მაგასთან? ახლა ბევრმა არის პეტრე იბერი ვინ იყო ადამიანი, რომ ქრისტიან ამბობს, რა არის ფუძემდებელი ესეთი მოძღვრების, ქრისტიანული მოძღვრების, სადაც ქვია ნეოპლატონიზმი, ანუ გეუბნებიან, რომ არის ქრისტიანული მოძღვრება და იყო ანტიკური მოძღვრება, უძველესი მოძღვრება და მათთან კავშირზე ლაპარაკობს. როგორი იყო კავშირი? აი რა არის ადამიანის საწყისი, რა არის ადამიანის არსი? ჩვენი ფილოსოფოსებიც კი ევროპული კულტურის მატარებლები არიან. არც ერთი ჩვენი დიდი ადამიანი, ვინც ყოფილა, ხო, არ ყოფილა ესეთი, ვისაც არ ქონდეს გავლენა დასავლური ცივილიზაციის, დასავლური სკოლის. ამ მივიძახო, ჩვენ ვართ ნაწილი ამ სკოლის და არ რაღაც უბრალოდ მიმღებლები. მერე პეტრე იბერი ამ მოძღვრებას და დაეფუძნა, მერე უკვე რენესანსის ევროპის ფილოსოფია. მართლა ვიძახი ამას. მე რენესანს, ანუ როგორი გაცვლა ხდება, ხო, კულტურის, რომ როდესაც მეხუთე საუკუნეში ამადვენა ამაზე ილაპარაკო, რომ ქრისტიანობა მხოლოდ დოგმა კი არ არის, ასეც ვლაპარაკობთ, არამედ მანამდე იყვნენ ჩვენი დიდი ფილოსოფოსები, პლატონი და ასე შემდეგ იყვნენ ჩვენი, ანუ სოფლიო ევროპელი ფილოსოფოსები და ამბობს, აი რა შეიძლება ჰქონდეს საერთო ამ დიდ ფილოსოფ ამ ორ დიდ მოძღვრებ, ქრისტიანობას და ქრისტიანობამდე არსებულ ფილოსოფიას. აი ეს ფილოსოფია დააკავშირა ერთმანეთთან და ნეოპლატონიზმი რასაც ქვია და ამ და ეს მის
მერე მთელ ევროპას. და როდესაც მერე უკვე ევროპაში კოცონების ეპოქა დამთავრდა და როდესაც დაიწყეს მერე კიდე თავიდან ფიქრი, პეტრე იბერი აღმოაჩინეს, პეტრე იბერი იპოვეს და თქვეს, რომ აი ეს არის ადამიანი, აი ესე უნდა ვიცხოვროთ. თანამედროვე ევროპული ცივილიზაცია მართლა და ფილოსოფიური მერე დაეყრდნო პეტრე იბერს. ამიტომ ისახე ინფორმაციის ესეთი გაცვლა ხდებოდა, აი ესეთი ცვლილება ხდებოდა. ამიტომ ვიძახოთ, ჩვენ ევროპელები ვართ, ევროპას ჩვენ ვაძლევთ ძალიან ბევრ რაღაცას და მათგანაც ვიღებთ. ეს არის თავარი, აი ამიტომ ვიძახე, აი შენ მაგალითად რომ სად გრძნობ თავს კარგად თუნდაც დღეს, როდესაც მიდიხარ სამოგზაუროთ, ხო? ევროპაში, იმიტომ რომ სამზარეულოც კი მისაღებია იმდენად ახლობელი არის. კარგად გრძნობ კი არა, თუ თუ უფლებას მომცემ შევასწორებ და მე მგონი შენც ამას გულისხმობ. შეიძლება კარგად და ძალიან საინტერესო იყოს სოფლიოს სხვა მხარეებიც, მაგრამ უფრო ორგანულად გრძნობ, უფრო იზიარებ თითქოს მათ სოფლის ხედელობას. სახში ხარ, ხო? უცხო არ ხარ. ბევრად უფრო ახლობელია, ხო? აი ამას აი იგივეს ვიტყვი, შეიძლება მე საბედნიეროდ ვერ ქვეყანაში შوار აზიაში ნამყოფი მეზობელ ქვეყანაში აღარ დავასახელებ ამერიკაში იქ ყოველთვის რაღაცა ბარიერი არის იმიტომ რომ შეიძლება შეგეშალოს კომუნიკაციის დროს არასწორად თქვა არასწორად რაღაცა კომუნიკაციები ევროპაში კულტურული სხვაობა ხო იმდენად ორგანული არის ეს ინტერაქცია იმიტომ რომ ღირებულებები იქვე ჟესტიკულაცია ემოციური გამოხატვა ეს იმდენად ერთი და იგივეა რომ შეიძლება ენა არის ცოტა მაგრამ თავს გრძნობ იქ სახლში აბსოლუტურად ორგანული ბუნებრივი ნაწილი ხარ იმიტომ რომ ჩვენ მათთან ერთად ვიზრდებით მათთან ერთად ცხოვრობთ მაგრამ აი სწორედ ეგ არის საკვებიც კი აი სამზარეულოც კი ჩვენთვის ძალიან ნაცნობია ევროპული და აი ეგ არის ამიტომ თორე მრავალფერო და ევროპის თავარი კიდე ღირებულება რა იყო და რა არის ხო მრავალფეროვნება და მიმღებლობა ეხლა ესპანელი არ გავს არანაირად შვედს როგორც თელაველი არ გავს ბურჯანის აიმე აიმე მაგრამ თელაველი და გურჯანილიც არის ქართველი და რა ქვია კახელი თან და ასევე რა ქვია ესპანელი და შვედის არიან ევროპელები და ჩვენც ვართ მათთან ერთად ევროპელები ანუ მაგის თქმა მინდა რომ ჩვენ ვართ განსხვავებული ადამიანები მაგრამ ძალიან კარგად გვესმის მიუხედავად ამისა რა საინტერესო თომა ეს ყველაფერი იმიტომ რომ აი არაბების ხელში, სპარსების, ოსმალების, მონღოლების ხელში, ამ ყველაფრის ფონზე მაინც ვართ ევროპელები, ხო? არ ვერ გაიძგა ჩვენში ფესტივალი, სხვა კულტურის ფესტივალი. ვერ შემოდის ჩვენ და სხვა კულტურა, იმიტომ რომ წარმოიდგინე ჩვენ, როდესაც ვლაპარაკობთ ჩვენ ქართულ ცივილიზაციას და როდესაც ვლაპარაკობთ ჩვენ ოქროს ხანაზე, ეს არის კიდე ამას ეს და დავინახოთ განსაკუთრებით. ჩვენ ოქროს ხანა არ მოგვიტანა მარტო დიდგორის ომმა, დიდგორის ბრძოლა, ან შამქორმა, არ ბასიანმა. დიდგორის ბრძოლა შამქორი და ბასიანი მოიტანა ევროპული ცივილიზაციასთან მაზიარებლობამ, ცოდნის მიღებამ. მანამდე რა ხდებოდა, რომ ქართველები ხსნიდით ჩვენ სასწავლებლებს ევროპაში, როდესაც ვლაპარაკოთ, რომ ბულგარეთში იყო პეტრიწონის მონასტერი და ყველაზე მთავარი ათონის მთაზე, როდესაც იყო. დიახ, აი უბრალოდ ვიძახი ევროპაში ვიძახი. ანუ ათონის მთაზე, როდესაც შეიქმნა ქართული მონასტერი, ეგ იყო წარმოიდი ადრეც ვიხმარე ეს სიტყვა ჩათვა რომ ჰარვარდში ააშენო ჰარვარდის უნივერსიტეტის გვერდზე ააშენო ქართული უნივერსიტეტი და იქ სწავლა განათლებას იღებდნენ შენი საუკეთესო სტუდენტები და შემდეგ მოჰქონდეთ ცოდნა საქართველოს თარგმანები ხდებოდა იქ თარგმანები ხდებოდა ინფორმაციის გაცვლა ხდებოდა სწავლის გაცვლა ხდებოდა და კიდე თავარი იერუსალიმში სადაც იყო სოფლიო ცენტრი სადაც ადამიანები სოფლიო ის იყრიდა თავს რა ქვია ოზგონიერი ადამიანები ხო სოფლიო როგორ ვთქვა განათლება იყრიდა სადაც მე ეს ყველაფერი იკრევებოდა მოდიოდა საქართველოში. წარმოიდგინე და ეს აბან მოგვიტანა ჩვენ ოქროს ხანა. როცა ვლაპარაკობ ტაოკლარჯეთის შექმნა მაგან. ტაოკლარჯეთის მაგაშენად განათლებავში როცა უყურებთ ალავერს, როცა უყურებთ სვეტი ცხოველს, როცა უყურებთ იგივე ბაგრასთან გელაც რო უყურებთ, ხო? ეგ არის ევროპული ნასწავლი ცოდნა წამოღებული საქართველოში. გადმოთარგმნილი ქართულად და შექმნილი ორიგინალური კულტურა. ამან შექმნა, ამ ცოდნამ შექმნა დავით აღმაშენებელი რამდენჯერ მითქვამს, რომ აგზავნიდა ხოლმე სტუდენტებს ბიზანტიაში, ან კონსტანტინოპოლში იღებდნენ იქიდან განათლებას და ჩამოდიოდნენ ისინი. ამიტომ იძახი, ჩვენ ქონდა ეს ამხელად ცოდნა ქონდა, ამან შექმნა მე ეს ვეფხისტყაოსანი, რომელიც არის მართლა უკიდეგანობა, რო წაიკითხო ადამიანმა, უკიდეგანობა უკვე აღმოსავლეთისა და დასავლეთის საუკეთესო ცნობის. და რა პერიოდში რენესანსი ლიტერატურაში? ამიტომ ვეღარ შევქმენი ჩვენ დავით აღმაშენებელს მეტი არაფერი, იმიტომ რომ მაშინ როცა ვიყავით ევროპის წამყვანი ნაწილი ვიყავით, უკვე დავითის დროს, თამარის დროს უკვე ვიყავით, აი როგორი ქვეყანა იცით, აი
ერთენი ეს ცივილიზაცია იყო ჩვენთან შემოსული გასის ხორცებული თავიდან ბოლომდე. დავით აღმაშენებელ, სანამ მივიდოდით, ძალიან დიდი ევროპული გზა გამოვიარეთ განათლებით და ბევრი წლის განმავლობაში ეს ხდებოდა და ამან მიგვიყვანა ამ პირო ფიგურის შექმნამდე. ხადია, მაგას ვამბობ იგივე ახლა. ვახტანგ გორგასალს როგორ შეიძლება ეს დაუკარგოთ? ეს არის მე თუ მკითხავთ პირველი ქართველი, რომელმაც ყველაზე წამებული ქართველი, რომელიც ეწამა ამისას მოკდა, როდესაც იყო დიდიომიანობა ამ სწორედ არჩევანში, აღმოსავლეთი უნდა ყოფილიყო თუ დასავლეთი უნდა ყოფილიყო, ვახტანგის დედა ეხლა მაგალითად ყველა მიცნობს, ირანელი იყო და ის რა ქვია, ცხეთაში ისხდნენ მოგვები, ისინი რა ქვია, ეს მაზდიანები ისხდნენ და ორი რელიგია იყო ჩვეულებრივად. მაგრამ როდესაც უკვე მე არჩევანის გაკეთების აუცილებლად დადგა, ვახტანგმა შეგნებული არჩევანი გააკეთა უკვე დასავლეთისაკენ, იმიტომ რომ იქიდან მოდიოდა ეს და დასავლეთის ვახტანგის, რა ვიცი, ალბათ ესე იგი ირიბი მასწავლებელი პეტრე იბერი უნდა ყოფილიყო უკვე. ეს პეტრე იბერი ვინ იყო? პრინცი იყო თან, ეს უბრალო კაცი კი არ იყო, რომელიც გაიზარდა თან. ეს იყო პრინცი, სამეფო ოჯახის წევრი იყო ქართლის, რომელიც მერე წავიდა იმაში, რა ქვია, რომის იმპერიაში და ესეთ მთელი ის შექმნა, მოძღვრება შექმნა ევროპისთვის და ჩვენ არ ვიცნობთ მაგას ვიძახი კიდე ძალიან კარგად. და შემდეგი მოყოლებული, ამიტომ ვიძახი მე, ჩვენ როდესაც ევროპას მერე მოვწვით კულტურულად, იმიტომ რომ ჩვენ უბრალოდ საზღვარი აღარ იყო ჩვენი ევროპასთან, როდესაც უკვე მოიწვა ეს ჩვენი პირდაპირი კავშირი ამ ბიზანტიის იმპერიასთან, ჩვენი მთავარი დამაკავშირებელი მაინც ბიზანტია იყო, იმიტომ რომ ჩვენ და სამწუხაროდ გებები ძალიან არ გვიყვარდა და პირდაპირ არ ცურავდით ჩავზღვაზე. მაგრამ აღმოჩნდით მე მოწყვეტილები, მაგრამ სურვილით იმისა, რომ ჩვენ დაუბრუნდეთ ჩვენს ამ ეროვნულ, ჩვენ ამ იდენტურ საარსებო არეალს, მოდი ესე ვიტყვი და ეს არის ჩვენი საარსებო არეალი. 500 წელი ოსმალოთქი, მონღოლები თქვი, ისა თქვი, აფე ირანელები თქვი, ხო? მათა ხო ქონდა ასე კულტურული ურთიერთობა, ხო ქონდა კულტურული გაცვლა, გამოცვლა ხო ქონდა, ხო? ხო ქონდა, მაგრამ ჩვენ მაინც დავრჩით ქართველებად. მაინც ქართველებად დავრჩით და მაინც დავრჩით იმ იდეების მსახურად, სადა რომელიც არის, საიდანაც მოდის ცოდნა, საიდანაც მოდის განათლება, საიდანაც მოდის პროგრესი. ახლა რაც არ უნდა ვილაპარაკოთ, იმ ნახევარსფეროზეა შექმნილი ყველაფერი, იმ ევროპელმა ამერიკაში ევროპულმა თესლმა შექმნა, ის რა ქვია, აღმოაცენა ის ყველაფერი, რასაც ქვია ცივილიზაცია, რასაც ქვია პროგრესი. ან დღესდღეობით ეკონომიკაც განვითარებულია იქ, ადამიანის უფლებებიც უფრო მეტად დაცულია. მეოცე საუკუნე, მეორე მსოფლიო ომის მერე ყველაზე კარგად იქ დაინახეს, როგორები უნდა ვიყოთ და როგორ უნდა ვიცხოვროთ კიდე, მაგას ვიძახი ახლა ძალიან შორსაც რო არ წავიდეთ. ანუ იმის გამო, რომ მასზე კარგი არაფერი მოგონილი არ არის ჯერ. არის ძალიან ბევრი კანათია. როგორც ჩერჩილმა თქვა დემოკრატიაზე დაახლოებით, ეს უკეთესი ჯერ არ არის. მოგონილი დემოკრატიაზე მოგონილი უკეთესი არაფერი არ არის, იმიტომ რომ ჩვენ ადამიანები კიდე ვიძახი ახლა საქართველოს არსებობს 3000 წელია. კიდე 3000 წელი არსებობს დაახლოებით მინიმუმ, ასე მაქვს წარმოადგენილი და იმედი მაქვს ყოველ შემთხვევაში, ასე ამ კაცობრიობა იქნება. იმიტომ რომ რაც უფრო დიდია გლობალიზაცია, მით მეტად ხედავთ ჩვენ ეროვნულ იმას, რა ქვია, სიამაყე რა გვაქვს. რაც მეტ ინფორმაციაა, კარგავთ. პირიქით, უფრო ვინარჩევთ თუ აკვირდებით. პირიქით, იმდენად მძაფრად აქვთ, განსაკუთრებით ეხლა ჩემი შვილები 15-ის და 12 წლისები არიან და უფრო 15 წლის ასაკის და ოდნავ უფროსებს. იმდენად მძაფრად აქვთ ეს ეროვნული იდენტობის განცდა, რაც არ იყო, ნამდვილად არ იყო ჩემ თაობაში. ხო და იმიტომ ინფორმაცია რომ მეტი მოდის, მე უფრო მეტად დაფასებ შენ იდენტობას და მაგიტო ვიძახი, მაგრამ საერთოდ მიყვარდა საუბარი რომ ჩვენ დღეს გვინდა რომ ეს ისტორიული ნაბიჯი რომელიც არის, ამ ისტორიული ნაბიჯის მონსტრები ვიყოთ სულყელა, ეს ისტორიული ნაბიჯი სულყელა გვიდა ნახოთ, ეს არის სულ ხასაბან კი არ დაიწყო, ეს კიდე მანამდე დაიწყო, მაგას ახი. ჩვენ 500 წლის წინ რაც დავკარგეთ, ის უნდა ვიპოვოთ დღეს. ჩვენ ჭკუით უნდა ვიპოვოთ ოღონდ ემოციით და ციგონებით უნდა გავაკეთოთ ეს ყველაფერი. ძალიან დიდი გამოწვევები აქვს, მაგრამ ჩვენ ქვეყანას ძალიან დიდი გამოწვევები გვაქვს, მაგრამ როდესაც რაღაც შესაძლებლობების ფანჯარა გვეღება, ჩემი აზრით ეს ყოველთვის უნდა გამოვიხილოთ და ციგონებით არის ეს ყველაფერი გასაკეთებელი. კიდევ ვიძახი, იმიტომ რომ ჩვენ სხვა განვითარების ალტერნატივა არ გაგვაჩნია, იმიტომ რომ ჩვენ ვართ თვითონ ევროპელები. ჩვენ პირველი რესპუბლიკაა, პირველი რესპუბლიკის პარლამენტი სხვა მისი მაგალითი. პირველი რესპუბლიკის მაგალითზე ჩამოდიოდნენ ხოლმე ბრიტანელები, ჩამოდიოდნენ ფრანგები და უყურებდნენ როგორ შეიძლება იყოს პირველი სოციალ-დემოკრატიული რესპუბლიკა იყოს საერთოდ სოფლიოში. წარმოვიდგინეთ. ევროპის ნახევარში ქალები არჩევნის უფლებები ხმის მისცემის უფლებები არ ქონდათ. საკრებულოში პირველი მაჰმადი, სოფლიოში პირველი მაჰმადიანი ქალი საქართველოსი არის არჩე. ამიტომ ვიძახი რომ ჩვენ რაღაცა კი არ გვინდა იქ იმ ოჯახში რაღაცა მიგვიყონ, ჩვენ იმ ოჯახის ნაწილი ვართ.
შინაგანად ნაწილები, მენტალურად ნაწილები ვართ, უბრალოდ რაღაცა ისტორიის ბედუგუღმართობა მოიტანა ისე, რომ ჩვენ დავრჩით რაღაცის მიღმა, რაღაცა პერიოდი. მოუწყდით, ხო, მოუწყდით, მაგრამ ნაფლეთი ვიყავით. ცივილიზაციის ნაფლეთი აღმოჩნდა კავკასიის მთებში ჩაკარგული. აი ეს არის საქართველო. და იმ ცივილიზაციის ის ინახავდა ამ აი ნაღვერდს ინახავდა რაღაცნაირად, რომელიც არ ცივდებოდა, გესმი, ჩვენში არ ცივდებოდა. და ეხლა ეს აი ეს უბერო, სულს და ეხლა აი მას ვანტებთ ეხლა. ისიც აღსანიშნავია, რომ ამ ყველაფერს ევროპა ხედავს, ეს ყველაფერი ევროპა მიცის და მიციან, რომ ჩვენ მათი ნაწილი ვართ. სანდო ჩვენ უნდა ვიცოდეთ პირველ რიგში, კიდევ ვიძახი, ევროპა არის ძალიან მრავალფეროვანი, ძალიან მრავალფეროვანია, ზოგი შორს არის ჩვენთან, ზოგი ძალიან ახლოს არის, მაგრამ ჩვენ ხო ვიცით ვინც ვართ? ჩვენ ხო ვიცით რა ხალხი ვართ? ჩვენ ხო ვიცით რას წარმოადგენთ? ჩვენ ხო ვიცით რა შეგვიძლია მივცეთ მათ და რა შეიძლება მიიღონ ჩვენგან მათ? რა ვიცი, აი ეს მინდოდა რომ მეთქვა, როცა ვლაპარაკობ ჩვენ ევროპელ ევროპელობაზე. არის აი ეს. თან ძალიან დიდი მადლობა ინფორმაციისთვის, რომელიც ხო, ალბათ ყველა ჩვენგანმა კარგად იცის, მაგრამ გვჭირდება ხოლმე ხანდახან შეხსენება და გააზრება. კარგად, თომას გამოდის, მოდი აღვნიშნოთ.